აუზუნდით ეთერში კრეატივი. ეს ოკეი გენავასთანაც საინტერესო ნიუტის შექმნაგველობა წინ. პირველი გადაცემა ელისო გილოცა. მადლობ, ძალიან უღელაც რაღაც აღნიშნავდი, იმედია ყველაფერი გაფართოების. ეს არის ჩვენი ჟურნალებიდან და გაზეთებიდან გაკეთებული საკამბე, ნუ სათავსო, რომელიც შეიძლება რაც გინდათ ისჩადოთ. ძალიან. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს აქ გაზეთები, მაგრამ ჟურნალი უფრო ლამაზი გამოდის. შეიძლება ერთი წამი. და ამისთვის დაგვჭირდება გაზეთის 4 ნაწილად გაყოფა, რომ მივიღოთ ამ ზომის ფურცელი დაახლოებით. და დაგვჭირდება ჩხირი, რომ საშუალებთან შევძლებთ დავახვიოთ. ესეთი მარტივი მოძრაობით. აი, ნარვარი ცოტა ცოტაც შეიძლება, ოკეი, ხელი ვიზავ. ესეთი მარტივი მოძრაობით დავახვავთ. დავამაგრებთ. ეს სილიკონი წება აუცილებელი ნივთია, რომელიც ხშირად გამოვიყენებთ, რომელსაც ხშირად გამოვიყენებთ. ცოტა ცხელია და ფრთხილად იყავით ამის მოხმარების დროს. დაბეწვათით. არავიშავს და აი, ყველაფერს ასეთ დახვეულ გაზეთს გავაფრთხელებთ შეცლების დაკვარად. და სახში ის რომ ასეთ სიმგვარლეები მივიღოთ, ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ ზაფი, ხო? ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ ზაფის სიმგვარლე, რათა ეს გავამგვალოთ. უკან უყურებთ კარგად. ახაც სილიკონის წებო დაგჭირდება დასამაგრებლად. ცოტა რაოდენობით, არ არის აუცილებელი ბევრი. აჰა, ეს ანუ შეიძლება სხვა ნივთიც იყოს, რომ ხო, ნებისმიერი ნივთი, რომლის დიამეტრი მოგწოთ იმისთვის, რომ სიმგვარე გამოვიდეს. და ამასაც დავამაგრებთ. ამ შემთხვევაში გოგოებო, თქვენ გთხოვთ დახმარებას და შეიძლება შეღებოთ ეს ჩვენი გაზეთები, რომ ფერადი და ლამაზი მივიღოთ. დიახ, დიახ. აქვს ესე დავამაგროთ ეს და გამოვიდა მგვალი ამ საშუალებითაც გავაკეთებ. რამდენ ხანს შრება ეს? ნებული მალე. ძალიან მალე, ძალიან მალე, სილიკონის წება ძალიან მალე შრება. ძალიან ცხელი არის და ფრთხილად კიდე ვიტყვი რომ ძალიან ფრთხილად იყვნენ, რომ არ დაიწვან თითები, რაც მე ძალიან ხშირად მემართება ხოლმე, იმას ამ თქვა რომ. ეს დავამაგროთ. გოგოებო, მეხმარებენ, მე ანამდე შევეცდები რომ ავაწყო ჩვენი. სწრაფად აკეთებ. ხომ კიდე ერთხელ გავაკეთებ, რომ აყურებელმა კარგად შეხედოს, რას ვაკეთებ. არ არის ისეთი რაღაც მარტო, რომ ვერ გააკეთო. ანუ მარტივი არის. იმყოს ფოშ ასე ფიქრობ. ესეთი მარტივი მოძრაობით. ისო მაინტერესებს. მსგავსი ნივთები, აი, შენ გაფიქრდება ყოველთვის თუ? აი, როგორ ხდება? ხდება ისე, რომ დევს თქვა. არა, სხვადასხვა საიტებზეც დევს, თუმცა ხო, ანუ რაღაცას რა დაინახავ, ხო მოდის ხოლმე შენი მუზები მოფრინდება და გეუბნება რა უნდა გააკეთო. ამ შემთხვევაშიც ესე არის, როცა რაღაცას დავინახავ, ინსპირაცია მეწო. და შესაბამისად ვთილობ, რომ ჩემი ხელით და ჩემი ხედვით გავაკეთო ის რაღაც რაც სიტყვაზე ინტერნეტში ნახე, ამ სახლში შეიძლება. გაკეთებული და გაჩუქებული ძირითადად, იმიტომ რომ ნივთების გაჩუქება ძალიან მიყვარს, სიხარულს მგვრის ხოლმე ეს. როცა ჩემი გაკეთებული ნივთი ვიღაცას მოსწონს. ასე რომ ძალიან ბევრი რაღაც არ წყდება, იმიტომ რომ. გული არ წყდება ნამდვილად, ხო, იმიტომ რომ მართლა მიყვარს საჩუქრების კეთება. და ალბათ ეს მომენტიც არის, რომ შენთან შეგიძლია გააკეთო ისო თუ ის ნათქვამი რომ არის, ხო, იცი მარტო, ეს ყველაზე კარგი საჩუქარი, შენი ხელით გაკეთებული საჩუქარია, ასე რომ ამ პრინციპით მოქმედებ და ვცდილობ, რომ გავუკეთო შემაგობრებ სიურპრიზი საჩუქარით. ხო, ეს ახლა რა შეეხება ძირს? ეს არის აღებული რგოლი, ამაზე შემდეგ დახვეული, ხო, გაზეთის ასევე დახვეული ფურცლები, რომელიც წერან გავაკეთეთ. ახლა ვეცდები, რომ დავამაგრო ეს ჩვენი რგოლები აქ. გოგოები ამასობაში. აჰა. ატავენ. სხვადასხვა ფერით აკეთებ რა არა? კი, კი. ყველა ფერად გავაკეთეთ რააც არა? აჰა. აჰა. მაინც გაზაფხული მოდის და სიჭრელე. აქტუალურ. მაშინ ვარდის ფესავერჩე. მოდი მე ამჯერად მომავაკეთო. მოდი ეს შაბი აქვს. დავამაგროთ. სილიკონის წებო ძალიან კარგად წებოს, მართალია ქსელები უკეთდება და შეიძლება მალე გაიბურდოთ, მაგრამ ეცადეთ, რომ შემდეგ როცა გაცივდება ეს ქსელები მოვაშოროთ, რომ არ გამოვიდეს ცოტა. რა შეიძლება ეს უფრო ლამაზი რო იყოს, მე ვფიქრობ და პრიალა იყოს, ამისთვის ჟურნალები, ფერადი ჟურნალებიდან ძალიან ლამაზი გამოდის. თუ იმ შემთხვევაში თქვენ გაღებოა გინდათ და ამ შემთხვევაში ესეთი საღებავით
გაზეთებით უკეთ, გაზეთებით უკეთ ესე, იმიტომ რომ ფუძლის სტრუქტურა აქვს, ბატონო. წებოს არ აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა, ორივე მასალა კარგად აიტანს წებოს. კი, კი, წებოს ორივე კარგად აიტანს. სხვა წებოთაც შეუძლიათ, პევიას რო უძახენ იმ წებოთი შეიძლება გაკეთდეს, უბრალოდ დრო უნდა უფრო მეტი იმისთვის რომ გაშრეს. ამიტომ ეს სილიკონის წებოს ვარჩევ ხოლმე. უფრო კარგათაც შრება და უფრო გრადიც არის, ამაგრებს ეს ცოტა მერე. ამიტომ აი ბაზრობაზე შეიძლება ვიყიდოთ კი და წებოთ ესეთი წებოები აქვს, რომელიც ასევე ბაზრობაზე იყიდება თუ რაღაც 80 თეთრი ღერთ ვაფწდები. და ესეც 7 ლარი დაახლოებით ესე ჯდება ეს ჩვენი თოფიც. ხანუ ვისთვის თან ძალიან გამოსაყენებელი ნივთია, სხვათაშორის ოჯახი ძალიან ბევრ ამას ვაწერ ამით. არა, ფიქრობ ახლა ეს ხმალინის ფერი. ну акас то хатом мне ეს დროსა გამიკეთებია რა ის პირველი მარიტა ვეცდები რომ ძალიან ხშირად ჩაქრთო ამ ჩვენ ამბავში რა დარწმუნებული ვარ ძალიან კარგად გამოგივა რა ასე ამ შვიდებს შემოქმედებით პროცესი კი ნამდვილად კარგ განწყობაზე აყენებს რომ შეგიძლიათ შემოგვიერთდეს განსაკუთრებით თითებით ვარ დაგეწובה იმ შემთხვევაში კარგ განწყობაზე გაყენებს რომ მარტივი საქმე და ბავშვი მაგრამ დაგვესვაროს და ასეთი თავგანწირული ადამიანია აჰა. მოდი ერთი მეცხომარცა და წებო. არ არის პრობლემა, ერთი წუთით ოღონ მე მგონი აქ წებო გაგვითავდა და. აჰა. აი ასე. აჰა. მოდი გასაც დავდებ რომ მაგიდა არ დაგვესვაროს, მართალია მარტივად შორდება მინას, მაგრამ მაინც. აბა მოდი. აბა მოდი მე წუთით. აბა ჰა. ქსელების აღშეგეშინდეს. ეს თქვენასაც ღებავთ ეს ფერადი რგოლები? მაგ ფერადი ნუ შეიძლება ისო გაშრება, ის გავღებოთ. თუ შეიძლება გაზეთის ნაგლეჩი რომ. კი, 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 აგენები როგორ არის? ა, მაგას გააკეთებ? კარგი. კი, მეცდები. აი, მოდი მე შევწებო, მოდი რაც კიდე. დაასვლე გაზეთის კუთხეობ და ისე რა ქვია, კიდე და უფრო მარტივად იზავ მე რა მაგის დახვევას. კი, მაგრამ როგორ ხარ? ხო. ამის შემდეგ მეორე 4 შაბათს ეს ხუთშაბათი, მაგრამ მეორე ხუთშაბათს ვეცდები რომ გავაკეთოთ აი ესეთი ჟურნალებისგან და გაზეთებისგან ძალიან ლამაზი ჩარჩო, იმისთვის რომ სურათი ჩავდოთ ძალიან ლამაზი, ოჯახის, თბილი, კარგი. ეხა სილიკონის წებოთი დაამაგრეს, ოღონ ცოტა ფრთხილად კიტო. შენი ჯურფასტიტები არ დავწვა, რომელიც ასე გჭირდება. აი, აი. მოუჭირე. აჰა. აი, აი, აი. კი, გამოვიდა. კი, გამოვა, ნამდვილად ვერ წავა ვერსად. დავიწვათ. მოდი აქ. აა, არც ესე სახიფათო ყოფილა? ხო, არა, ნუ. მაქსიმუმ გაიბურდოთ ქსელებში. აი, ამას აკაცლი. შევახსენოთ კიდე მაყურებელს. ამისთვის მხოლოდ და მხოლოდ საჭირო არის გაზეთი. ცოტა ტვინის განძრევა. სურვილი რა თავარია? სხუმრობით. სურვილი იმის რომ რაღაც გააკეთოთ ახალი და თქვენი ხელით და თან. თუ შეიძლება ძაპირო. კი, აგერ არის. ისაც დრო აქვს, სახშიც არის. დასვენება უნდა ყოველდღიურად და ყოველწამიერი ისგან, რუტინისგან შეუძლია გააკეთოს, მოიმარჯოს. ძველი გაზეთები, ჟურნალები, სილიკონის წებო, ჩხირი, რომელთაც შეიძლება დავამგვალოთ და გავაკეთოთ ესეთი ძალიან ფიქრობა ლამაზი და გამოსადეგი. ხო. ხო, ქაღალდს წებავს, წებავს თუ? არა, ნებისმიერ რაღაცას წებავს, ძალიან კარგი კარგი საშუალებაა იმისთვის რომ ხო რაც მოგივა ფანტაზია მოგეხმაროს რომ გააკეთოს. თან ისეთი ვიზუალი აქვს რაღაცა ძლიერი გონია ხოლმე თავი ეს თოფი რო გიჩნდა. კი, მეც ახლა ძალიან გავერთე. ხო. ხიბლავს მოკლედეს ყველაფერი. მე სწორად ვაკეთებ. კი, კი, სწორად აკეთებ. შვენიერი ქრისტინა არც მეპარებოდა იჭვი. ჩავამაგროთ. მარტო შენ არ გააკეთებ? კი, მეც ცდი. აი ჩვენ გაზეთის ერთი. აჰა. და აბარო ესე. პატარა წვრილი ჩხირი აიღე, მარტო უფრო მაგი მარტივდება. აჰა. დაასვენე, დაასვენე. ჩემი ბეჭედი შედგა. მე ბეჭედი შენ თითებს არ უხდება და სხვა ბეჭედი უფრო მოიხდება და არწმუნებული ვარ. კარგი, გავჭირდეს. ჩობა დავა. ხო, დაახვი ჩვეულებრივად. მგონი რაღაც არასწორად ხარ. არა, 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 სწორია. ტი გააგრძელე მასა. აჰა, არ გამოგივა. გამოგივა. გამოგივა მარტო, გამოგივა. კარგი, მე ამას შევღებავ ახლა. ის ფერად. და ბოლოს უნდა დავაწებო, ხო? ხო, ბოლოს უნდა დავაწებო აუცილებლად და აწებო.
Ela ოღონდ თითებ ვერ დაგეწეს. Აი ესე, ჩავამაგრეთ. აი ეს გაშრება. Თქვენ შეგიძლიათ მათხოვე კიდე ესა. ეს პროცესია ხელები. ასეთი არა დაგეწვა. არაუშავს სამაგრეთ სამაგრეთს მიიღო. ხო, თქვენ შეგიძლიათ აი ეს კუთხეები ჩამაგროთ ასეთივე სარჭით. მეტი სიმყარისთვის. ხო, მეტი სიმყარისთვის, ან უბრალოდ შეგიძლიათ სილიკონი გადაუსვათ და შემდეგ შეღებოთ, რომ უფრო ლამაზი გამოვიდეს. ნა. ჩვენ გავაკეთოთ სარჭე თუ გაღებავთ, გააგრძელებთ გაღებას. აა ის უნდა გავაკეთოთ? ამიხსენიაბა როგორ გავაკეთოთ? აა სარჭე რო გავაკეთოთ? კარგი, მაშინ სარჭე გავაკეთოთ. ეს გაზეთი მაკრატელი ამ შემთხვევაში კარგია. ესეთ ხომ არ გამოგვეყენებინა ეს რგოლები? ზევით რო გავაკეთოთ კიდე? ხომ უკვე ძალიან მაღალი იქნება. ხო, ძალიან მაღალი იქნება, მე ვფიქრობ და მოდი ეს გავღებოთ. აი ხო, ხო, დავწერ. ფელისაკე. არაუშავს, ეს ნახე ესე უნდა გააბრტყელო. და დავა. ხო, აიღე წაფი. ჰა, ამაზე. არაუშავს იყოს ეგ მაინც გამოვსო და განივთიარე ამ ფოტოში. და ყოველას შემო. და მაგრამ არ დაიწეს. დავა, მოდი. როგორ თითები არ მიიწო ზანგ ხო? კეთილი გინდა ბეისი შეიძლება ეს დავდოთ ამ შემთხვევაში და მოდი მაშინ გავაკეთოთ ჩვენ ახლა სამაგრები რომელიც ამ შემთხვევაში ჩემი ბრალი რო გაზეთდნენ მაგაზინ გამოვიდა წერო კი მარიტა აჰა როგორ ფრთხილად ძალიან გთხოვთ მაგრატელი არა გვაქვს ამ შემთხვევაში აქ კარგი გავხედეთ გაზეთების გახევა ძალიან მარტივია ჩემ და ბედნიეროთ მაგრატელს მარება არ მიყვარს ხოლმე და და დამისხა ხო ძაებო არა არა არ არის აუცილებელი პირველ ჯერ მშვენიერია მარიტა უშნო ბეჭე მოდი ბარემ გავხედო აი ეს ხარ მიბურდა გავკეცოთ რამდენიმე ფად რომ ცოტა მყარი იყოს აი ესეთი მარტივი კარგი შევხედო კარგად აჰა ჩაულებრივი ხო ჩაულებრივი და ამას ჩამამაგრებთ აი ესე ამ შემთხვევაში როგორც აღმოვაჩინე რაღაცები დამავიწყდა, მაგრამ არ აუშავს. დავამაგროთ წებო. წებოთი. ესე. აი, აღარ გავაგრძელებ. თქვენ შეგიძლიათ თქვენი სურვილის დამიხედვით ამის სისქეს გააკონტროლოთ. გავუკეთოთ აქაც. და ამაგროთ აი ასე, დღეს გამოგვივიდა ესეთი საკამფატი, რომელსაც გავღებავთ და შემდეგ გადაცემაში უფრო ლამაზი სახე წარმოგიდგენთ. სულ ეს არის ჩვენი საკამფეტა, რომელიც შეიძლება გამოვსო და გარიმთებით გავაკეთოთ. ლამაზია. კი, მეც მომწონს. სხვათა შორის შეღებილიც ლამაზია და ეს გაზეთის ან ძველი წიგნის ფაქტურაც და ეფექტიც ძალიან ტექსტურა უფრო და კი კი ძალიან ისეთი გამოდის შავ თეთრთან კლასიკა არის და ეს საკმაოდ მყარია ხო ეს რო გაშრება ესეც გამყარდება ხო ნახე მოკიდე ხელი ის თარ არის არც ისე მსუბუქი და მსუბუქი არა ძალიან ლამაზია ხო რაღაცა უფრო ის იქნება შემდეგში გავაკეთებ ძალიან ლამაზად მივეჩვევით თან და თან მე ცოტა დამშვიდდები და ასე აღარ ვიღებ როგორც პირველ გადაცემაზე შენიერ გამოვიდა ასე რომ და მარტივი რაც მივდივართ წინ ეს ჩვენ გრჩება ხა ხო ეს გრჩება ჩვენ და გავალამაზოთ უფრო რომ ჩვენ როგორც შევთანხმდით მახსოვს აუქციონი გადავწყვიტეთ შენ მე მგონი არიყავი აქ აკო იყო ხო აუქციონი გაგვეკეთებია და საქველმოქმედოდ გაგვეყიდა ეს ნივთები რომელსაც აქ გავამზადებთ და ამ საქველმოქმედო თანხით რაღაც კეთილი საქმეები გავაკეთოთ ძალიან გაგიარებთ. ხო. ალბათ მოიწყობა რაღაც ერთ თვეში და ორ თვეში საკმაოდ დაგვიგროვდება ეს ყველაფერი და შემდეგ კარგი საინტერესო გამოფენა გამოვა. ბატონო. დიდი მადლობა ელისო. გაიხარეთ. ესეთი საინტერესო საკამფეტეს ჩვენებისთვის და ახსნისთვის როგორ კეთდება ეს ყველაფერი. საკმაოდ მარტივია, მოკლედ. საკმაოდ მარტივია, თან თქვენი ხელით გამოკეთებული ხო? სურვილი. და ლამაზი. მე ვფიქრობ ლამაზიც. ესეთი საკამფეტა გამოგვივიდა მშვენიერი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის დროებით. მომდევნო 4 შაბათამდე ჩვენ რეკლამის შემდეგ ახალი რუბრიკებით დაგიბრუნდებით. ელისოს დიდი მადლობა.